ჩვენი მოსახლეობა აღმოჩნდა ძალიან პოლარიზებული ამ საკითხთან დააკავშირებით. სამწუხაროა ის რაღაც ჯგუფები, რომლებიც სხვადასხვა თვალსაზრისით ეწინააღმდეგებიან ვაქცინაციის პროცესს. თუნდაც რაღაც რელიგიური კუთხით, თუნდაც რაღაც ესეთი იმ კუთხით, რომ ისინი არენდობიან ამ წარმოებლის თუ იმ წარმოებლის ვაქცინაციას. რაც შეეხება მუნიციპალიტეტებში დაბალ აქტივობას, რა თქმა უნდა, ალბათ აქ ამ მუნიციპალიტეტის თვითმმართველობებმა მეტად უნდა იაქტიურონ, მეტი ინფორმირებულობა სჭირდება ხალხს. წმინდა წყლის ფსიქოლოგიური ფაქტორია, როდესაც გადაწყვეტ, ძალიან ბევრი ფიქრის შემდგომ, რომ გინდა ვაქცინაცია, ჩდები კომპიუტერთან და ვერ რეგისტრირდები. ალბათ ძალიან დიდი შეგრძნება გაქვს, რომ არ უნდა დავრეგისტრირებულიყავი და ესე იყო საჭირო და არ დავრეგისტრირდი. ჩვენც ხონია უამრავ შემთხვევაში რაღაცა გინდა და იმ წუთში რაც არ გამოგდის, მერე შეიძლება საერთოდ გადადო და არ გააკეთო. ფავორიტი და სასურველი ვაქცინების შესახებ ძალიან ბევრის თქმა შეიძლება. ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ გარკვეულწილად ვაქცინაციების მიმდინარე პროცესი გახდა ვაქცინაციების კომერცია და კომერციას ახლავს თან რომელიღაც ვაქცინის მეტად რეკლამირება და რომელიღაც ვაქცინის ტიპის ჩამორჩენა რეკლამირებაში. რა თქმა უნდა, ეს პროცესი აქტიურია. ალბათ ძალიან კარგად ხვდება ყურს ფაიზერი და ესეთი რაღაცა ევროპული წარმოთქმის ვაქცინები, რომლებიც ჩვენც ვიცით, რომ ევროპაში სხვა სტანდარტებია ხარისხის და უსაფრთხოების და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ დაგვავიწყდეს ის, რომ სამწუხაროდ თვით ამ იმ ქვეყანაში, სადაც ეს ვაქცინა იწარმოება, იქაც კი დეფიციტია ამ ვაქცინის, არასწორი იქნება ლოდინი დაუშვათ იმ რომელიღაც კონკრეტული ვაქცინაციის. მე ჩემ პირად მაგალითს გეტყვით, როგორც კი გაჩნდა AstraZeneca, ერთი წამით არ დავფიქრებულვარ ამაზე და პირველივე დღეს ავიცერი AstraZeneca-თი. რისკებს თუ გადავთვლით, უნდა გავთვალოთ, რა უფრო რისკია, რომ დაგვემართოს COVID-19, რომელიც მერწმუნეთ ძალიან ცუდი დაავადებაა, რომელიც კლავს, რომელიც ტოვებს ძალიან ბევრ გართულებას, ამიტომაც რაღაცების გადაფასება გვიწევს. ესეც უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ, რომ ძალიან გაუჭირდება ჩვენ ჯანდაცვის სისტემას ძალიან ბევრი მძიმედ მიმდინარე აქტიური შემთხვევის მართვა. ჩვენთვის ეს აღმოჩნდა ფიზიკური, ფსიქოლოგიური ტრავმები, ფიზიკური ტრავმები, რომ ბევრი ჩემი კოლეგა, ანუ შრომის უნარო გახდა, ან მათი შრომის უნარიანობა ძალიან შემცირდა ამ დაავადების გადატანის შემდგომ. ჩემთვის ფსიქოლოგიურად ძალიან რთული აღმოჩნდა და არ ვისურვებდი ამ სივრცეში დაბრუნებას არასდროს. სამწუხაროდ ყველა ვირუს და ბაქტერიას ახასიათებს, როგორც ვიცით, მისი თვისებების შეცვლა. კორონავირუსმაც არ დააყოვნა პირველ შტამებზეც, როდესაც იყო, რომ ბავშვებში იყო აქტიური кейსები, თუმცა პოსტკოვიდური გართულებები უფრო ჭარბობდა, თუმცა ეხლა ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ახალი მძიმედ მიმდინარე შემთხვევა გვაქვს და აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ ბავშვებთან ვაქცინაციის გამოცდილება ძალიან ცოტა გვაქვს. მოდი ჩვენი ბავშვებიც დავავიცოთ, რა, იმიტომ ჩვენ ისევ გვაქვს პრობლემა, როდესაც არასწორი აღჭურვილობის არასწორი მოხმარება, ან არასაკმარისი აღჭურვილობა, ან უდიერად მოპყრობა საკუთარ თავთან, და ეს გვინდა თუ არ გვინდა ადამიანურ ბუნებას ახასიათებს და ჩვენ რეალობაში გვაქვს მეტი მობილიზება, მეტი კონტროლი ჯანდაცვის სამინისტროს მესვეურებისგან გვაქვს პერსონალის ინფიცირება. პერსონალის ინფიცირება იწვევს ძალიან მწვავე დეფიციტს კადრისას. ჩვენ ხო არ გვინდა, რომ მხოლოდ კლინიკა იყოს ღია, ენთოს შუქი და შიგნით არ სუფევდეს კვალიფიციური და ჯამთელი პერსონალი. მე პირადად, რასაც ძალიან პრობლემურ წავაწყდი ჩემი მუშაობის დროს, აღმოჩნდა, რომ ჩვენ მქონდა ძალიან დიდი დეფიციტი ლიტერატურის. იმიტომ რომ მე, როგორც ექიმი, მერე რა რო კორონავირუსია, მერე რა რო ის კლავს, მე უნდა ვიყო პასუხისგებელი ჩემ ქმედებაზე. და ქმედება, რომელიც არ რეგულირდება ჩემი სახელმწიფოს კანონმდებლობის და ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ, ეს ძალიან რთულია. მე მყავდა უამრავი ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრი ქვეყნიდან, კონტინენტიდან მაძლევდა რჩევებს. უბრალოდ ძალიან რთული იყო ამ რჩევებიდან გამორჩევა იმ რჩევის, რომელი უნდა მომერგო ჩემი ჯანდაცვის სისტემას და ჩემი მატერიალურ რესურს და ტექნიკურ რესურს, რომელიც მე მქონდა. არ ვიცი რამდენად სწორია ექიმმა ისაუბროს
როგორ გვინას ღაურდება ჩვენ შრომა, თუმცა ძალიან გულუბრყვილო და არასერიოზული იქნება ჩემი დამოკიდებულება, თუ ვიტყვი რომ ამაზე არავინ არ ფიქრობს. Ну იყო რაღაცა ძალიან სასიხარულო, თუმცა უნიშნელო რაღაც გარკვეული ვაუჩერები, რომლებიც გადმოგცა რომელიღაც ფარმაცევტულმა კომპანიამ თუ ასე შემდგომ. იყო ძალიან ბევრი მადლობა და ეს ძალიან კარგია. დაფასებაზე რთულია საუბარი, ვერ გეტყვი რომ დაგვიფასდა, თუმცა ჩვენ ყველანი ვაგრძელებთ ჩვენს ჩეულ საქმიანობას. ჯობდა რომ მეტად ღირსეულად გვეგზდო თავი ამ ომში მყოფ ადამიანებს. ვაქცინაცია მნიშვნელოვანია რამდენიმე ფაქტორის გამო. პირველი, ჩვენ უკვე ყავს რამდენიმე ჩვენი თანამშრომლები თუნდაც, რომლებიც ვაქცინაციის სრული კურსის შემდგომ ინფიცირდნენ კორონავირუსით, თუმცა იმდენად მსუბუქად გადაიტანეს, რომ მათ უმრავლესობას ჰოსპიტალიზაცია არ დასჭირვებია. ბევრ სახელმწიფოში არ არის აუცილებელი პირბადის გარასიცოცხლეში ჩარება, თუმცა ხალხს უკეთია თავიანთი პირადი უსაფრთხოების მიზნით. ამიტომაც ჩემო კარგო ადამიანებო, თუ თვლით რომ თქვენი პირადი უსაფრთხოებისთვის პირბადი აუცილებელია, მოდით მუშევხედავთ ჩვენს მეგობარს, რომელიც პირბადეს არ ატარებს, ატარებს თქვენს პირბადე, შეეცადეთ სიმპტომების გამოვლენისთანავე მიმართოთ ექიმს და გაიკეთოთ ტესტირება, არ დამალოთ სიმპტომები, მოვერიდოთ ხანში შესულ ჩვენს ოჯახის წევრებს, ბავშვებს, რომლებიც უკვე აღმოჩნდა რომ საფრთხის წინაშე არიან, და შეეცადეთ რომ ყველანაირად დავამარცხოთ, შევაჩეროთ, შევანელოთ ეს პროცესი, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია ჩვენს თავს ტრიალებს.